ინტროს მუსიკა. მიმები. What up? It's BK. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. რაღა თქმა უნდა 2023 წლის პირველი მიმების ეპიზოდი იქნება ახლა. ზუსტად ერთი წელი არ გადაგვიღია ეს ვიდეო. ძველი ხუმრობა უკაცრავად აღარ ვიზამ. ხო, ანუ ზუსტად 31 დეკემბერს გადავიღეთ მიმების ბოლო ეპიზოდი, ასე რომ დროა მოუწია ვნახოთ თუ როგორი გემრიელობები დაპოსტეთ და დაადასტურა ირაკლამ. როგორც ყოველთვის ძალიან მკაცრად შევაფასებ. და პირველივე რაღა თქმა უნდა ჩემ ჭამას უნდა ეხებოდეს. მე ვარ გურმანი ადამიანი. ძალიან მიყვარს საჭმელი და ძალიან ხშირად მშია. მაგიტო არის ჩემთვის ვარჯიში აუცილებელი. რეგულარულად დავდივარ დარბაზში, იმიტომ რომ რო არ დავდიოდე, ვიქნები რაღაც 300 კილო. მართლა ასე ვიქნები. How to drink water და ხალხი მანამდე. Nice. ხო, ანუ თვალები ცოტა დაღლილი მაქვს, არ შემჩნიოთ, მორჩვი თუ არა მუშაობას, ეგრევე ვიდეო ჩაწერა დავიწყებ, იმიტომ რომ მეორე დღეს ვერ ჩავწერ ფიზიკურად არ მეცლება. ასე რომ, რახან მიმების ეპიზოდი უნდა გამოვიდეს, რა თვალების დაღლა, ერთ თვალების დაღლა, შევესიეთ მიმებს. რაფაელო? არა, რაფაელო. ეს არის ნამდვილი რაფაელო. ამინდის პროგნოზი ოთხშაბათს მოსალოდელია ელჭექი კოკისპირული წვიმასთან ერთად. ოთხშაბათი, ბაზარი არა ამასია. ძალიან ხშირად ცდებიან, რა იყო და გაფუჭებული აქვთ აპარატები მანდ? ჰა, ჯემალ, შენ მაინც მითხარი სწორი ამინდი ხოლმე. მემზადებია აქ რა თბილად ვიცვავ და უცებ ცხელა. 6 წლის სახლში მარტო დაგტოვეს. ეგერე რა იქნება, ტრუსიკით მინდა გავიტანო. ბაზარი არა. როცა ბექა გააბრაზა თავისმა ძმამ. ო, რა მწარე შემოარტყა. ისევ სიმაღლეზე მიმები, დიახ. POV ბექა პოლონეთში დაათვალიერო პოლონეთი და ლამაზი ადგილები. შეხვიდე ყველა პოლონურ რესტორანში და მაგრა იბუყნაო. უეჭველი. საჭმელი, მხოლოდ და მხოლოდ საჭმელი. მაგრამ მიყვარს ჭამა, რა ვქნა, აი ძალიან მევასება ჭამა. ჭამა არის ძალიან მაგარი გამოგონება. დედამ სანამ სუფს არ შეჭამ, გარეთ არ გაგიშვებო. უეჭველი, უეჭველი მასეა. ასევე 69 რეაქტი. Nice, nice. ოპა, ველოდებოდი ამ მიმს. ხო ვთქვი, გავს მეთქი. გაბუნა in action. ვისაც არ ეგავთ პოლონეთის ვლოგი ნანახი, უეჭველი უნდა უყუროთ, მაგარი ღადაობა იყო. ბექა პოლონეთში. გარი მშია იმენა. შევიდეთ ხო და რამე ვჭამოთ. საჭმელად. მშია, ძალიან მშია. უ საჭმელებია, მაგრამ მშია. ჩემთვის, მაგრამ მშია. ცეჭი. სრულდება შაურმის ადგილასაც მომიყვანე ეს ახლა. იმენა სულ საჭმელი იყო მთელი ვლოგი. მევასება, რა ვქნა? აი ვის არ გევასებათ ჭამა? უბრალოდ შეიძლება მე თქვენზე მეტად მევასებოდეს. მერე რა. ოპა, მასაჟის ავარძელი ძალიან მაგარი რაღაცა იყო. უბრალოდ ისე დაღლილი ვიყავი და ისე ნერვებზე ვიჯექი, რომ გავმაზეთ წინა ფლაითი, რომ ბოლომდე ვერ მოვდუნდი. სიტყვები მაქვს უკან, სიტყვები უკან მაქვს ძალიან მაგარი რაღაც პროგრამა იყო იმათ. ყოფილა. შეჩადლაღო აბა არის ბოლებაო. მასა იყო. ფშია მაგრად მე. საღო, კაი იყო. Nice. ოპა, ოჰაიო სუპერმენი გაეძრო. ბექა ასწორებს ყველა თავისი გამომწერი შეცდომას. დანდექს გილოცავთ, სპეციალურად დავწერე. მე ვატყუებ დედას რომ ვითომ მძინავს. ტრუსიკში ტელეფონი ვიდეს. როგორი ჩაეღიმა რაბანას, ა? მთელი პოლონეთის ვლოგი იმენა გაგუდულს ეძინა ყველგან. ეს რაბანა ხომ არა გაბუნას საღოლ, აი სადაც არ უნდა დასვა, აი ეს აი რო დააყენო და მიაყუდო სადმე, იქაც დაიძინებს. აა, შუქი ჩამიქრა შემთხვევით. კი რაღა, აა, უკაცრავად პატარა technical difficulties, всё. ე, გასწორდა. ხო, ანუ რას ვიძახდი? გაბუნა ყველგან იძინებს. ნებისმიერ სიტუაციაში ბომბების აფეთქებაც რო ისმოდეს. საღოლ გაბუნა. ჩემი კლასელები დასვენებაზე. ყველას კლასელები ძმაო, ყველას კლასელები. არავინ მე და ჩემი გვერდზე ვჯდობი გეოგრაფიაზე. აი ნახე როგორ ძინავს. რა მან თავი მიაყუდა, ეს კიდე ჩვეულებრივ აი ესე ზის და ძინავს. უბრალოდ თავი აქ ესე გვერდზე გადაგდებული. მეც მასწავლე გაბუნა. POV ბექას ქორნის თამაშის დროს. კაი რა, ეგ როგორ უნდა ითამაშოს სწორი სიფათით ეგ თამაში. ვაუ, რა მაგარი ფანარტია. ძალიან დიდი მადლობა. Nice. მუა, კამფეტ. როცა მიმი არ დაგიდასტურეს, მაგრამ შენი კომენტარი წაიკითხა. Nice. ბიჭები ზამთარში და გოგოები. აი ზუსტად ამასია, მაგაზე ვეჩხუბები ჩემ შეყვარებულსაც. გამოვალ რაღაცა ჩაფუთნული კაშნი, ქუდი, სქელი კურტკა, ორი შარვალი და დახეული ჯინსებით გამოდის. რანაირად. აუ, ბაზარი არაა, სამი ამოუხსნელი რამ, უცხოპლანეტელების არსებობა, ბერმუდის სამკუთხედი და ვის ეჩხუბება გია თავის ვიდეოებში. რამდენჯერაც შემხვდა TikTok-ზე, იმდენჯერ ვიღაცას აგინებს. და კომენტარებიც გათიშული აქვს. მე ვუყურებ ჩემი მეზობლის სახლს, რომელმაც მითხრა, რომ ჩემგან არაფერი გამომოვიდოდა და გამართლდა. შენი ვანგა. This time for Africa, zamina mina, eh eh, vaka vaka, eh eh. საღო. კვალიტის დაუწი. კაი იყო. როდესაც მანქანა გამიფუჭდა და დიდი მცოდნესავით კაპოტი ავხატე, ან იმის იმედი გაქვს, რომ ეგ ჩანს რა გაფუჭდა და უბრალოდ რომ რაღაცა არის გამოერთებული, მაგის იმედი გაქვს ყოველთვის. მაგრამ არა, იმალება სადღაც შიგნით. ტურბინის გაგირლების შლანგი გამისკდა ცოტა ხნის წინ და ახლა სხვათა შორის ალექს რაზმაძესთან აყენია ჩემი მანქანა, დიახ, და მანდ კეთდება. მალე მზად იქნება. სავარაუდოდ მაგის შემდეგ ვიდეოშიც ვნახავთ ჩემ აუდის. შეიძლება. ატმის კამპოტი, სხვა კამპოტები. არა მე ყველანაირ კამპოტს ვსვავ, ტო. არანაირი დისკრიმინაცია კამპოტების მიმართ. ვაუ, რა მაგარი სტილია. კიდევ ერთი რაღაცა თავისებურ სტილში გაკეთებული ფანარტი. რომელიღაც თამაშს მაგონებს ეს სტილი, მაიცა. Don't Starve თუ იცით თამაში, ზუსტად ეგეთი სტილი არის იქაც. ბრავო, ნაის. იცოდი. იცოდი. მაგრამ მე ასე მივები. ვიღაც ჩემი დაბადების დღე როგორ დაივიწყე? და მე. რაც აღარ ვხვეტავდი სად წავიდა. წვირწირ რო აქ. Girls და boys. ცვეთში მასეა. ხო არ ღადაობ რა კარგი აუდია. ვინ გაუსვა ასე? რას დაარტყი ძმობილო? მე ვუხსნი მშობლებს რომ SSD კარგი რამეა და 50 ლარის მიცემა ღირდა. ხო, მაგრა გაიაფდა ის SSD-ები და 50 ლარი ღირს. ადრე 128-იანი იმინა 120 ლარი ღირდა. მაგრამ SSD ძალიან მაგარი რაღაცაა, ისე ვიღაცას ძველი PC თუ გაქვთ და ოდნავ აჩქარება გინდათ, ისე მყარ დისკზე გაქვთ, მართლა ღირს გადახდა 50 ლარის, 128-იანი მაინც რო ჩააყენოთ, 60%-იან ბუსტს მაინც მიიღებთ პერფორმანსში. <laughs> აი, საიდან გახსენდებათ ეგეთი რაღაცეები, რატო ამოთხარეთ ეს საერთოდ? ოპა! ეს რატო უნდა დაიხატო, აი რატო? ვიღაცას მართლა აქვს დახატული. როდესაც ტელეფონზე თამაშისას მეზობლის ბავშვი შემოვიდა და გითხრა მეც მათამაშე რა. მოძველდა ეს მიმები, მაგრამ კაია. როდესაც გაბრაზებული ხარ, მაგრამ მისი გაკეთებული ყავა გიყვარს. <laughs> მასეა. აუ, ხო არ ღადაობ რა კარგი ტიპია, რა მხელა ვარ, რომ შეხედე, დაბურჯღნო დაიჭირო. გორის სქელია შეხედე პროსტა. და ყველა 1 იანვარს რო წერია. მასე იყო. მეც ერთი 3 კილო ისე მაქვს მომატებული, როგორც არაფერი და თებერვლიდან ვაგრძელებ ვარჯიშს. შესვენება მქონდა დეკემბერი, იანვარი და ვსიო, მეტი აღარ შეიძლება. იმდენი პოლონური საჭმელისგან და შაურმებისგან პატარაზე ცხიმები მოგროვდა. იმედია მოგეწონება 12 სოარო, 12 წლის ბავშვი და ნახე რა მაგარი ისე აქვს. აუ, მილიონი გავამწერი და 100 000 გავამწერის პლაგი. რაღაცა წინასწარმეტყველებას გავს ეს რა, ხვდები. როცა ერთი და იგივე კამერამ სამჯერ დაგიწერა ჯარიმა. ეს მიმიც ძველია, მაგრამ კარგია. სტუმარი აბა პასპორტი გვანახე 6 წლის მერე. რაზეა ბაზარი? Guys, I can't believe this, but £0 items on Temu right now. Alright, so literally. პასპორტი გვანახე 6 წლის მერე. რაზეა ბაზარი? I'm so მოვიწყინე, I'm asking Slenderz for new მიმების episodes. POV ვუხსნი დედაჩემს, რომ ფეხი ტელეფონის გამო არ მტკივავ. აი მე რა ძნელია მაგის ახსნა. მეც მასე ვიყავი, რაღაც არ მტკივდებოდა თუ არა, ეგრევე კომიტეტს აბრალებდნენ. ოპა, easy way როგორ უნდა დაიყენოთ პრესი. როდესაც კუნთების დაყენება YouTube live ჰაკებისგან ისწავლე. ხო, არ ღადაობ ეს რა მაგარი ნახატია. ნუ Photoshop-ია, მაგრამ მაინც საღოლ. Very nice. მასწავლებელი კლასში ხართ ისეთები, რომლებსაც კომპიუტერის რამე გაგიგებათ? ამ დროს ჩვენი კლასი ყველა ანონიმუსია. ისე გადამიღე რომ მიხვდეს ვინ დაკარგა. თაშო, თაშო, თა მაგარი კაცია. როცა მაგარი შუტკა გააძრე და მასწავლებელმა კლასიდან გაგაგდო. POV როცა არ გიყვარს, მაგრამ მაინც ჭამ. გაძალებენ ჭამას. როცა შეყვარებულს ქიშმიში ევასება და შემოგთავაზა, მაგრამ შენ ვერ იტან. მაგრამ შეყვარებულია. ძალიან გემრიელია. კარგია კი. აი, ჭამ ქიშმიშს, ე? როგორ მეტყობა რომ არ მომწონს? მართლა არ მომწონს, აი არ მევასება ქიშმიში. მადლობა ღმერთს რომ სახლში ხართ, ნაძვის ხეს გონება დაეკარგა. მაგარი ტიპია. წავალ რამით გავერთები, აუ ეს ისევ შორტ ფილმების სერიებიდანაა? წუთი და 19 წამი. ოპა, ბუგატი. Oh shit, ბუგატი გაეძრა. What? რატო? საიდან, რანაირად, როგორ გაფიქსდებათ ეს რაღაცეები? სად არის ექიმი? კაია. სტოკ ფოტოები ვაფშე მაგარია. ჯანდაბა, ბევრი საცობებია. ბრინდება. ბეტმენი ღადაობთ. სახეში გააწრა ბეტმენს. ოხ, არ შემილია, არ შემილია. იმენა, სერიები გააკეთეთ ამისი. დაეცა. შენ და არ წესი. მკიდია. ფსიქოლოგთან წავედი მერე. მზად ხარ მკურნალობისთვისო? რა თქმა უნდა. მაში გაიხადა ცუცულ. ყველგან ესე როა. სულ ეს იყო შორტ ფილმი, მეორე სერიას ველოდები ძმაო. ეს რა იყო? ოსკარი. უეჭველი. როცა მამამ შენ ოთახში ვეიპი იპოვა და გეკითხება ეწევიო? სად რა სად სა რა რა ვიდეოდან რა საუბარია? სად რა რა საუბარია? Jingle bells? Jingle bell, jingle bell, jingle all the way. Oh, what fun it is to ride jingle bell, jingle Nice. bell, jingle all the way. Oh, what fun it is to నా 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 నా. ეი, nice. კაია, კაია, კარგი ხარ, კარგი ხარ. მომეწონა. ფანარტ და გთხოვ ვიდეოშიო, ვიდეოში ხარ, ძმაო. აუ, ჩარლზ და მელიო ღადაობ. ნაის ფანტაზია. ჩემი ღვიძლი ახალ წელს. არა მარტო ღვიძლი ძმაო, თავი, თვალები, კუჭი. ახალი წელი სხვა ქვეყნებში და საქართველოში. რატო ძველით ახალ წელს მოვიდა თოვლი. და ვაზისუბანში ახლაც არ გამდნარა სხვათა შორის. როცა დედას გადანახული კამფეტები შენ და შენმა ძმამ იპოვეთ. ოპა, დაერხა კამფეტებს. არავინ მე როცა პულტი არ მუშაობს. ან ეს. პერტყე რამეს და ამუშავდება. აუ, რა ცუდი მომენტია ესეც, აი მართლა მასეა. კამფეტების ყუთები რამდენჯერ მიპოვია და შიგნით რაღაცეები უყრია, ბებე, ღილები და რაღაცეები ბებია ჩემს. ბევრი რკებია, რაღაცა ფეთქდება. დაიკიდე, უყურე სლენდერას ვიდეოებს. რა თქმა უნდა. Or messy. რომელია უკეთესიო? I don't know. არ ვიციო. Just choose one. Slenderman. რა თქმა უნდა. Man, you dumb bitch! სლენდერმენა ჯობია რონალდოსაც და მესისაც. ვსიო, გადაწყდა. ივი მათ იცის დაჟე. Merry Christmas. Merry Christmas. ძველია, მაგრამ კაია. მერე ვიცი რომ ჭამე ქიშმიში. ძალიან გემრიელია. გამოიწერა ისევ. უჰუ! ნაის, კარგია, მომეწონა. ესე იგი ტყუილა არ ვჭამე ქიშმიში. მიმიშვის სამოთხეშიო? კიდე რაღაც შორტ ფილმია? მიმიშვის სამოცეში. სამოცეში, იო. Vera Brat Shen, Kodvebi GAQ. Rocket VB Brat. Gaxivs Goat Simulatory, Mir. Goxivs Gesh Sali, R A R Fet K. He's dead! მიმიშვის სამოცეში. არა ეს text to speech-ი მაგარია, სწორებს ქართულად რო წერ. ნახე რო საყვარლობა ნახატია და მადლობა ფანარტისთვის. ძალიან ჯიგრები ხართ. What? მაიცა? Shirts Woman Slender BM რეტროო? სანამ არ შევამოწვი არ მჯერაო? Slender BM-ი რატო ქვია? რა არის ეს? უჩივლო? თან ჟენსკი სამერ ელეგანტ სექსი ულ ზანგ ფრენჩ სტილე სიმპლე პურე ქუტე იანგ ვაიტ ფეშენ? რაღაცას ეგეც დავწერდი მეც გავს კი ჩემსაც, მაგრამ მე არ გამიკეთებია. სახაცლობივები! Ты знаешь, в какой мир ты входишь. Мир превратился. სახაცლობივები! არა რა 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 რა. აუ, ღადაობ. ამ sound effects ვერ ვაკეთებ მე. მუსიკა. ვედიაპ It's მეკა გამარჯობა ხალხო როგორ ბრძანდებით დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ეს არის წინა საახალწლო მიმების ეპიზოდი. დიახ, სულ მალე ახალი წელია 20 ინგლისური აქცენტი რო დამიყენა, სულ მალე ახალი წელია. რანაირად? მე ვერ ვაკეთებ ამას. TikTok-ზე რამდენივე ჩალიჩე და ვერ ვშვები. 23 ყველას გილოცავთ წინასწარ გისუ ყველას გილოცავ წინასწარ. იცი ვისი აქცენტი მაქვს? გიორგი ქართველის ცოლი რო არის, ესპანელი. იმენა ეგეთი აქცენტი აქვს. ჯანმრთელობას და სრულების ასრულებას ახალ 2023 ჯანმრთელობას სრულების ასრულებას. წელში. უცადად ცოტა დეკორაციაზე მეც ვიზრუნე საახალწლო განწყობა რო შევქმნა, თორემ ბაბუის ქოდები აღარ იყო სულ ამოიყიდა. ვიცოდი თან ველოდებოდით მიმების ეპიზოდს, შესაბამისად შევესიოთ, გადავათვალიეროთ ჩვენი მიმერების ნამუშევრებს და შედევრებს და მუაებს. ხო, აი მართლა რა კარგადაა გაკეთებული საღამო. არა, სადამდე წავიდა საუნდ ტექნოლოგიები იმენა რა. Nice. Paint-ითაა გაკეთებული. Paint-ით რამდენი ნიწვალა ნახე. ხო, Paint-ითაა. Rate the right ხუთი ვარსკვლავი. და ტაქსის მერე ხუთი ვარსკვლავი აქვს. ოკეი. 1-1-ში. 1-1-ში. მაგრამ ბექესი ჯობია. რა გამოვწერე და რა ჩამოვიდა. ოპა! რა კარგად დახატა ჩემი აუდი. ნაის, კარგია. მომიწონა. პატენტი სლენდერა POV მე 12 წლის რა მაგრამ გემხარ? საღოლ. საყვარელი ფოტო გამოვიდა ძალიან. აუ მეც მინდა ეგრე ვიცვადე გახსნა. მერე? What? ოკეი, მივხვდი რის გაკეთებაც გინდოდა, უკეთესად შეიძლებოდა, მაგრამ კაია, კაი ეზრი იყო. მე ღამე როდესაც სტუმრები დასარჩენად მოვიდნენ. სადღა უნდა დაწვე, ვერ დაწვევი ერთად. ოპა, ეს რა არის, ხატაობ? რა მაგარია. იმენა ახალი ანიმე ჩარაქტერი შექმნა ტიპმა. ჯემალა! ჯემალა რა კაი ტიპია. და ჩემო შოკოლადო ხალხო, ამითი დავასრულებთ ამ ვიდეოს, მეტი მემები აღარ არის დღეისთვის. მაგრამ რაღა თქმა უნდა, ჩვენი Facebook გვერდის ლინკი აღწერაში იქნება, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ და დაპოსტოთ თქვენი მემები. თუ გაგიმართლათ, ვიდეოშიც მოხვდება. ყველას უღრმესი მადლობა მხარდაჭერისთვის იმედია ცოტა მაინც გაერთეთ ჩემთან ერთად. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ. მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და.